მოგესალმებით, წარე პოდკასტი. დღეს ახალი ეპიზოდით გიბრუნდებით, თანაც ძალიან საინტერესო ეპიზოდი ჩემი აზრით. ვინაიდან ამ თემაზე ჩვენ მქონია უკვე პოდკასტზე საუბარი, იმპერიის იდეაზე, რომის იდეაზე, იმპერიის გადატანაზე და ასე შემდეგ, მაგრამ კონკრეტულ ეპიზოდში არ განგვიხილავს ეს საკითხი აქამდე. ამიტომ მინდა რომ დავუთმოთ ამასაც დრო, ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ზოგადად ისტორიის გააზრებისთვის და ევროპული იდეოლოგიის გააზრებისთვის ამავე დროს. იმისთვისაც კი, რომ თანამედროვე იმპერიების მისწრაფებებისაც გარკვეული წარმოდგენა შეგვეძლო ქნას რა იდეოლოგიურ საფუძველზე დგას ეს ყველაფერი. ჩემი დღევანდელი სტუმარი არის ილია უნის პროფესორი ბეჟან ჯავახია, ისტორიკოსი, რომელსაც აქვს რამდენიმე ნაშრომი ამ თემებზე გამოცემული: მარადიული რომი, სხვა რომი რომის შემდეგ, არის ესეთი წიგნი 2009 წელს გამოცემული, ანტიკურობიდან შუა საუკუნეებისაკენ, ასევე 2005 წელს გამოცემული, და ასე რომ მე გირჩევთ გაეცნოთ ამ ნაშრომებსაც დამატებითი ცნობებისთვის, ხოლო დანარჩენზე დღეს თვითონ ბატონი ბეჟანი გვესაუბრება. მოგესალმებით, მიხარია ძალიან რომ მესტუმრეთ ბოლო-ბოლო წარე პოდკასტში, იმიტომ რომ მე დიდი ხანი მინდოდა რომ ყოფილიყავით ჩემი სტუმარი და ასე რომ მგონი ესე შედგა რა ჩვენი ჩაწერა ერთდრო. თავდაპირველად აი რომ დავიწყოთ, როდის ხდება იმპერიის იდეის ფორმირება და რას ნიშნავს კლასიკური გაგებით იმპერია, ის რასაც ყველა იჩემებს რომის შემდეგ, ან თვითონ რომი რასაც წარმოადგენდა. დანიას წინასწარმეტყველებაში 4 სამეფოს შესახება რა და აღსასრული მეოთხე სამეფო, აი აჰა მეოთხე მხეცი, საშინელი და საზარელი და ძალზეღონიერი. კინის ვება, კბილები ჰქონდა. იგი თხავდა, მუსრავდა და ნარჩენებს ფეხით ელავდა. ან კიდევ მეოთხე მხეცი სამეფო იქნება ქვეყანად გამორჩეული, იქნება ყველა სამეფოსაგან და გადასჭამს მთელ ქვეყანას. დადგუნებზე შემოსავს მას ხომ. ეს მინდა იერონიმის კომენტარები არის საინტერესო ამასთან დაკავშირებით, რომ ის წერდა, რომ ეს არის მეოთხე სამეფო და ეს იქნება დასასრული. საქართველოს შუა საუკუნეების აზროვნებაც არ ვიცი შუა საუკუნეებში ყოველ შემთხვევაში ასეა, მაგრამ ეს არის ყველა შუა საუკუნეში დრო ხაზოვანია, აქვს დასაბამიდან იწყება და დასასრული აქვს, ანუ აღსრულდება, ანუ მეოთხე სამეფო დაეცემა და ეს უკანასკნელი მეოთხე სამეფო არის რომი და რომის იდეა, ანუ რომი აღსრულდება, ანუ ამიტომაც არის რომ შუა საუკუნეებში სულ რომზე გვაქვს საუბარი, ანუ რომი ნუ ის რო გამოთქვა გვაქვს რო ყველა გზა რომის კერმიტის ასაკვირველი, მაგრამ მას კი აურია რომა, ოქროს რომი, კაპუტ მუნდი, დომინა ურბს, რეგინა ურბს, კატ ურბს, ეტერნა მარადიული ქალაქი არა და მირაბილია რომ ანუ საოცრები რომის, ანუ რომი არის მარადიული იდეა. თან როგორ არის ჩვენ რასაც უყურებთ, რომ სხვა სახელმწიფო ისე რომ შევხედოთ ჩვენ დღემდე ისტორიას, ერთადერთი არსებობს რომის იმპერია. და შუა საუკუნეებში იდეოლოგია არის ასეთი, ერთი ღმერთი, ნახეთ, ერთი ღმერთი არის ერთი იმპერატორი, ხომ? არჩეული, რჩეული, ღვთისმიერ რჩეული ხდება ერთი და ამ იმპერიაში შედის ყველა სხვა სახელმწიფოები და ასე ხდება, ასეთი არის წარმოდგენა, საერთოდაც გახსოვთ თქვენ ესეთი ინგლისური ისტორიკოსის აი ბედა პატრიდებულის ტექსში, დიდრე დგას კოლიზეუმი, იდგება რომი. როდესაც დაეცემა კოლიზეუმი, დაეცემა რომი. როდესაც ეცემა რომი, ეცემა სამყარო. ანუ რომი დასრულდება, სამყარო დასრულდება საერთოდ. ანუ რომის არის და საერთოდ სივრცე, ჩვენ ვიცით რომ ისტორია ხდება სივრცეში, დროში და მოქმედი ადამიანები არიან, ანუ სამი განზომილება აქ აუცილებელი, ხოლო ამ შემთხვევაში სივრცის ერთიანი სივრცის კონცეფცი შუა საუკუნეებში ერთი გადმოცემით, რომ დედამიწის ცენტრში დგას იერუსალიმი და მისი ტრიალის, მაგრამ მისი ცენტრი როგორც ასეთი არის მაინც რომის სეკულარული ცენტრი, ასე ვთქვა. რომი არის მარადიული ქალაქი, რომელიც შუა საუკუნეებში არის სიმბოლო აი სეკულარული ცენტრისა, რაც ესეთი ყველა წერილებში აისახება, რომელიც მიმართული არის რომისადმი, ის როგორც სამყაროს ცენტრი, ასე განიხილება საერთოდ. ანუ რომი არის ასეთი იდეა. ეს იდეა ჯერ კიდევ წარმართობის პერიოდში ფორმირდება თუ ქრისტიანული რომის პერიოდში არის უკვე ჩამოყალიბებული? არა, წარმართულ პერიოდში, როგორც გითხარით, პირველი იდეა რომისა არსებობს, რომი არის სამყაროს თავი. აი ჩვენ ხო ხშირად ლაპარაკობთ ასეთ რამეზე, რომ აი პენტარქის ეკლესიები გვაქვს, ხო, რომის, კონსტანტინოპოლის, ალექსანდრიის, ანტიოქიის, ხომ ასე, და იერუსალიმის ასეთი სახით დალაგებული. პირველი ეკლესია
არის რომის რომაცია და ჩვენ ამბობთ ხილად წერენ იმის შესახებობის არის პირველი ეკლესია რადგან იქ პეტრე და პავლე მოღვაწეობდნენ ხო მოციქულთა თავები მაგრამ ნუ იერუსალიმში ხო ყველანი მოღვაწეობდნენ და მაცხოვარიც იქ იშვა იმიტომ რომი არის სამყაროს თავი იმპერიის იმ იმპერიის ცენტრი სადაც მაცხოვარი იშვა ანუ ამ სეკულარულ იდეებს ყოველთვის მნიშვნელობა აქვს მნიშვნელობა აქვს თუნდაც იმიტომ რომ აი ჩვენთვის ცნობილი ტექსტი არის ესეთი კარლ შმიტის პოლიტიკური თეოლოგია ხო ესე იგი, შუა საუკუნეების ეს სეკულარული იდეა რაღაცა თეოლოგიურ საბურველშია თორე ისე გადამწყვეტი საკითხები მაინც ხდება პოლიტიკური და სეკულარული ნებების მიხედვით. ხო? ამიტომაც არსებობდა, უბრალოდ შუა საუკუნეები მას აძლევს ასეთ თეოლოგიურ ფორმას, რომ იგი ხომ სახარება ისა ბიბლია არის ავტორიტეტი და როგორც აქ არის ამ ტექსში, ასე აგრძელებენ და ასე მიუთითებენ ყველაფერს. ანუ აი მაგალითად გამოთქვასებს უბი პაპა იბი რომანო სადაც არის პაპი იქ არის რომიან, სადაც არის რომი იქ არის პაპი. ხო, ამავე დროს აშკარად ჩანს შუა საუკუნეებში და გვიანდელ პერიოდში უკვე რომის დაცემის პერიოდში განსაკუთრებით, ხო, აი მე-4-5 საუკუნეებში, რომ რომი ამჯერად უკვე ქალაქი არ არის, ანუ შინაარსობრივად მარტო ქალაქს აღარ აღნიშნავს და აღარ არის დაკავშირებული უშუალოდ მასთან. არამედ ეს არის იდეა, რომელიც შეიძლება სხვაგან არსებობდეს და უბრალოდ რომი გადავიდეს სხვა ტერიტორიაზე, სხვა ქალაქში, ხო? პირველად ეს ხდება, როგორც ვთქვით, კონსტანტინეს დროს, როცა კონსტანტინოპოლში გადა ინაცვლებს ამჯერად რომი. მანამდე ნიკომედიაშიც არის დროები დედაქალაქ თესალონიკში, იქ ტრირში და ასე შემდეგ, მაგრამ აი უშუალოდ მეორე რომი მაინც კონსტანტინოპოლია ალბათ პირველად თოცა გადაატანა ხდება იქ. აი აქ საინტერესო ის არის, რომ კონსტანტინეს თითქმის გადა აქვს ყველაფერი რომიდან, აკოპირებს თითქოს ყველაფერს რომში, რაც კი ნაგებობები იყო იმასაც კი და გადაატანა ხდება იქ. მაგრამ შემდგომ მოდის ქრისტიანობა, ქრისტიანობა ხდება რომის სახელმწიფო რელიგია, ხო, თეოდოსიუსის მართველობის დროს და აი ну ხდება რაიმე ცვლილება მნიშვნელოვანი წარმართული პერიოდის რომაულ იდეასა და ქრისტიანულ შორის. აბალოთ, რასაკვირველია, კონსტანტინოპოლი არის ახალი რომი. ანუ იქ სადაც როგორც ვთქვით, იქება იმპერიის ცენტრი, იქ არის რომი. სხვა შეიძლება თავდაპირველად მას გადატანა სურდა რომის ახალი დედაქალაქის ტროაში. ეს რაღაც მონაცემებს არსებობს რომთან არის დაკავშირებული ტროა, რომ წარმომავლობით ტროელები იყვნენ, რომაელები ხო, გენიათ. ხო, ამიტომ რომი უნდა გაეგზერებინა, ანუ თავის საწყისში ბრუნდებოდა, თუმცა ჩვენ ნახეს, რომ ის მაინც ეს ახალი რომი უნდა ყოფილიყო განსხვავებული. ახალი რომი, ასე ვთქვათ, შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ეს არის ქრისტიანული რომი და შეიძლება იყოს ალტერნატივა წარმართული რომისა. ანუ გასულ როდესაც კონსტანტინე დიდი შედის რომში მაქსიმ ტიუსის წინააღმდეგ საბრძოლოდ, აი მილიუსის ხიდთან ბრძოლა რო არის, ის ხო ჯვრით შედის და ჯვრით იმარჯვებს, არა? ეს იყო ჯვრის გამარჯვება წარმართულ რომზე. თუმცა ეს წარმართული რომი მან აქცია, ასე ვთქვათ, ქრისტიანულ რომმა თავი მაშინვე, გასულ რომ იქ პეტრესა პავლეს ტაძრები აღადგინა, საფლავები აღადგინა და მაგრამ თავისი ხანდაკებას დადგა. და ასეთვე რამ არის, რომ ამბობთ, რომ აი სიმბოლურია მაინც ეს საკითხები, რომ გადმოდის ახალ რომში, ამ ახალ რომში მან გადმოიტანა სენატის კი, სენატის წევრები გაიწვია აღმოსავლეთში ბრძოლის ველზე, მათი ოჯახი გადმოასახლა აქ, იგივე სახლები აუშენა და ერთად შეუთვალეს ცოლებმა, რომ დაბრუნდით უკან, ოღონ თქვენი მისამართი ამჯერად რომის მისამართი არის ეს და ეს ადგილი და კონსტანტინოპოლი. და მას ახალი რომი ერქვა, სუმუდიათ ახალი რომი ერქვა. ახლაც კი ჩვენ სოფიო პატრიარქს ახალი რომის პატრიარქი ჰქვია კიდევაც, ანუ ახალი რომის სახით ამოყალიბდა. ის არის ალტერნატივა. აქ მან დადგა კიდევაც ღვთისმშობლის სტელა დადგა, მაგრამ დადგა ასევე როგორც ჩანს თხესთან დაკება წარმართული ღმერთის, ბედის წერილის ღმერთის განდაგებაც დადგა. ანუ შედასხედავთ, მაინც ასე არის, რომ იქ სადაც გადადის იმპერატორი, იქ არის რომი. და ეს არის ახალი რომი, კონსტანტინოპოლი, რომელიც აბსოლუტურად ასლი იყო, როგორც თქვენ ძალებთ, ესე რა ქვია, ძველი რომისა. შიბორცზე, ასე შემდეგ, აი ყველაფერი კაც შეიძლებოდა რომ გაეკეთებინა, რომ ყოფილიყო ის ახალი რომი. ანუ ეს არის
აი ჩვენ ვხედავთ აი მაგას კასიოდორიუსის აი სამნაწილიან ისტორიაში წერე განუცხადებს რომ კონსტანტინე დიდმა დაარსა მეორე რომის ეკონდა რომა. ანუ ასე სხვა დეკრატებში პირდაპირ წერია მისი სახელი და ასე წერქვა ხომ რომ ის არის ახალი რომი არის ხომ აი მაგათაც ჰერაკლეს ლაშქრობიდან დაბრუნდეს იქ წერია რომ ის ახალ რომში შევიდა დიდები და ასე შემდეგ არა ანუ ეს რომი ახალი რომი და რომა სეკონდა გამოიყენება ყველა იმ ქალაქის მიმართ მოგვიანებით სადაც იქნება იმპერიის ახალი ცენტრი ანუ ისედაც ჩვენ ხო ვიცით რომ შუა საუკუნეებში ის რასაც ჩვენ ახლა ბიზანტიას უწოდებთ მას რომი ერქვა ბიზანტიელები თავიანთავს რომეებს უწოდებდნენ ხომ და ახლა ალბათ ესეთი უტრირება რომ გავაკეთოთ ბიზანტიელები რომ გააცოცხლოს და კითხოს რომ ბიზანტიელი ხარ მას გაუკვირდებს არის რომაელი რომის იმპერია ეს ხო ნელა იქნება პრინციპში სადღაც თეოდოსიდან დაწყებული თუმცა კონსტანტინედან დაწყებული ამიტომაც ისტორიასაც კი ბიზანტიის ამ დროს ვიწყებთ კონსტანტინესთან ერთად კონსტანტინოპოლის დაარსებასთან ერთად კონსტანტინე მე თეოდოსი მე იუსტინიანეს ხანაში და აი კი ცოტათი განსაკუთრებით გამოიკვეთა განსხვავებული იმ რომისგან გახდა ჰერაკლე კეისის ხანაში როცა ბერძნულენოვანი გახდა ხომ და იმპერატორის წოდება ბასილევსის წოდება შემოთის არა მაგრამ რომი ესე იგი შუა საუკუნეს პირველ ანტიკური სამყაროს რომი არის რომი და შუა საუკუნეში არის ეს რომი არა თუმცა პოლიტიკური დაპირისპირების ფონზე ხდება რომ კიდე გადავა შემდეგში რომის სხვა ტერიტორიაზე ეს ალბათ დასავლეთში აღმოცენდება ახალი იმპერატორის ტიტული გაჩნდება ეს კარმოსი აღნიშნოთ ხო ესეც ან თავდაპირველად მოხდა დასავლეთ რომი დაეცა აღმოსავლეთში გადაინაცვლა მთლიანად ცენტრმა მერე აღმოსავლეთი ცდილობს იუსტინიანეს დროს რომ დაიბრუნოს დასავლეთის პროვინციები რაღაც ნაწილს დაიბრუნებს კიდეც მაგრამ მთლიანობაში მაინც ვერ აღადგენს იმ რომის იმპერიას რაც მანამდე იყო ამავე დროს ევროპაში მოსულები არიან ის ბარბაროსული ტომები რომლებიც თავს ესხმოდნენ თავის დროს რომს ქმნიან სამეფოებს ქმნიან განსაკუთრებით ყველაზე ეს თუ ისე ცენტრალიზებული და დიდი სახელმწიფო იყო ფრანკების სამეფო, ხო? და შესაბამისად ამ ფრანკების სამეფოში გაჩნდება გარკვეული საფუძველი იმისა და რა თქმა უნდა мотиваცია და პრეტენზიაც, რომ ისინი გახდებიან რომის იმპერატორები, აღადგენენ რომს. როგორ ხდება ეს მოვლენა და როგორ მიიღო იმდროინდელმა სამყარომ აი ეს სიტუაცია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ გაჩნდა მეორე იმპერატორიც, ხო ამავე დროს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა მსოფლიო ისტორიაში. ამას უწოდებენ კიდევაც ტრანსლაციო იმპერიის გადატანას უწოდებენ. ანუ და საერთოდაც ამ ბოლო პერიოდში აი პატრიკ გირი და ცნობილი მეცნიერები სწორედაც შუა საუკუნეების ევროპის ახალ ისტორიას იწყებენ აი ამ დროიდან 800 წლიდან კარლოს დიდი და როცა ერთიანი სისტემა იქნება. ანუ რომი წარმართული რომ თავდება, მე არის გვიან ანტიკური ხანის ეს პერიოდი დასავლეთში და შემდეგში ეს პერიოდი ყალიბდება ასე. მაგრამ ჩამოყალიბების პროცესი არის აბსოლუტურად პოლიტიკური ნებები. გახსოვთ თქვენ ძალიან კარგად, რომ თვითონ ეს რომი მიიჩნევს, რომ მას კონსტანტინე დიდმა პაპ სილვეს აჩუქა ქალაქი რომი. გახსოვთ დონაციო კონსტანტინი, კონსტანტინეს ნაჩუქა, ეს არის ნაკალბევი ტექსტი. არის დაწერილი მე-7 საუკუნეში, რომელიც ლორენცო ვალამ გამოიკვლია. თუმცა იქან მე-8 საუკუნეში, თუმცა იქან ითვლებოდა, რომ ის მე-4 საუკუნეში მოხდა, ანუ კონსტანტინემ თავისი ნაცნობის სამაგიეროდ რომ განიკურნა ერთამდე კეთრით იყო დავადებული, აჩუქა ქალაქი რომი პაპ სილვეს, ანუ რომის პაპს აჩუქა და ამიტომაც პაპი მიიჩნევდა რომ რომში არის ეს მთავარი ძალა, ხომ? ეს მუდმივი დაპირისპირება შუა საუკუნეებში, როგორც არ უნდა ვთქვათ, ჰარმონიასთან ერთად დაპირისპირება არსებობს სასულიერო და საერო ხელისუფლებას შორის. მაგრამ დაპირისპირება სწორედ აი ასეთი პოლიტიკური ნებებით ხდება. აი 451 წელს, როცა კალკედონის კრებაზე კონსტანტინოპოლი, ანუ ახალი რომი გახდა მსოფლიო ეკლესია, არა? რაც გამაც გამოიწვია რომის გაღიზიანება. ამის შემდეგ არის განსაკუთრებული განხეთქილებები, ანუ პირველი 482 წელს აი ენოქტიკონის გამო, როცა ზენონი აღმოსავლეთის იმპერატორი ღებულობს ამ ტექსტს იმისათვის, რომ მონოფიზიტები და დიოფიზიტები შერიგნენ და რომის პაპი ამაზე განაცხადებული 519 წლამდე არ ცნობს. ანუ ევას აკაკის ერესი ქვია, მაშინდელი პატრიარქის სახელით. ისიც
ეს მოვლენა რატომ იყო, იცით რომ მაინც ფიქრობდნენ ის გამო რომ კონსტანტინოპოლი გახდა სოფლიო ეკლესია და აღმოსავლეთ ეკლესიები დაემორჩილა, ანუ ალექსანდრე და ანტიოქია. ეგ ჩანს წერილებს უსამის რომ ის პაპი ანტიოქიის პატრიარქ კონსტანტინოპოლ და ალექსანდრიისა რომ თქვენ უნდა იყოთ პირველებიო და ასე შემდეგ, მაგრამ ასე რომ ეს იყო შემდეგ განხეთქილება იყო მონოთელიტობის გამო და აი პაპი მარტინე გახსოვთ ძალიან კარგად მე-6 საუკუნეში აი მაქსიმე აღსარებელთან ერთად რომ საქართველოსია გადაგზალული ხო ლეჩხუმში აი მასთან ერთად გადმოასახლეს ეს პაპი ყირიმში გადაასახლეს პაპი სადაც აი ანუ რომის პაპები აღმოჩნდნენ დაპირისპირებაში ბიზანტიის იმპერატორებთან და ამ დაპირისპირებამ გამოიწვია სწორედ ეს პრობლემა, რომ რომის პაპებმა გადაწყვიტეს დასავლეთში მოკავშირე მოეწევნათ. და ესეთი მოკავშირე დასავლეთში ხდებოდა ფრანკების იმპერია, ფრანკები. ანუ ეს არის მაშინდელი ფრანკებშიც პრობლემა გახდათ. ფრანკების მეროვინგების დინასტიის უკანასკნელი წარმომადგენელი ესეც იყო ჰიპერიკ მესამე. ეს უკანასკნელი წარმომადგენელი ქვეყანას არ მართავდა. მართავდა ეკალოს მარტელი, გახსოვთ თქვენ? ეს იყო მაიორდომი და აი კარლოს მარტელის შვილებთან გააბა პაპმა სტეფანე მეორე მურთიერთობა, ჯერ ზაქარიამ და შემდეგ პაპმა სტეფანე მეორე მურთიერთობა. ამა წერილი მისცეს პაპს, რომ ვინ შეიძლება ქვეყანას მართავდეს, ის ვისაც რეალურად უჭირავს ეს ძალაუფლება თუ ვინც ხოდახო ნომინალურად ფლობს. პაპმა თქვა მხარი დაუჭირა ვისაც ძალაუფლება ჰქონდა, ანუ პიპინ მოკლეს და ისინი აკურთხა მეფეთს და ასე ახალი დინასტია წარმოშვა. აი ახალი კავშირი დაიწყო პაპმა მოკავშირე ნახა დასავლეთში, იმიტომ რომ აღმოსავლეთის რომის კონსტანტინოპოლის ეკლესია მას კონსტანტინოპოლის იმპერატორი ბიზანტიის იმპერატორი მასთან დაპირისპირებაში. ეს პირველი ნაბიჯი გადაიდგა, შემდეგში პაპები მდგომარეობა არასდროს არ იყო სახარბიელო რომის ისტორიაში ძალიან საინტერესო ამბები, იმიტომ რომ თითქმის პარალელურად ორი პაპი არსებობდა ყოველთვის და დევნიდნენ, აი პაპი ლეო მესამე რომაც ეს ცვლილება ჩაიდინა საბოლოო ჯამში ქუჩაში ცემეს კიდევაც რომაელებმა და მერე ჩავიდა პიპინის ვაჟი კარლოს დიდი, რომელსაც ისტორია შესულია კარლოს დიდის სახელით. ეს არის მერვე საუკუნის დასასრულს და 18 წლამდე იყო მეფე ფრანკთან მეფის გაერთიანებული ფრანკთან მეფე. იგი 800 წლის 25 დეკემბერს შობის დღესასწაულზე გვირგვინს იკურთხებს რომის ეკლესიაში, ანუ ლეო მესამე მას მოულოდნელ და დაადგამს თავზე გვირგვინს და გამოაცხადებს, რომ vox populi vox dei, ანუ ხალხის ნებაც იყო და ღმერთის ნებაც გახდა, რომ ის არის იმპერატორი. აი გაჩნდა მეორე იმპერატორი დასავლეთში, ამ ეს არ იყო მარტივი, იმიტომ რომ ას აქ ისტორიას თავის განოსომიერება, რომ მათ იცოდნენ, რომ რომის იმპერატორი ზის კონსტანტინოპოლში. ამდენად ცდილობა იყო სხვათა შორის კარლოს დიდისაგან, რომ მას მიეღო თანხმობა იმპერატორისაგან, ბიზანტიის იმპერატორისაგან. ამ დროის ბიზანტიის იმპერატორი ლეო მეოთხე იყო და მერე მისი ქვრივი მართავდა დროებით, რომ მისი ვაჟი ვერასოდეს ვერ ავიდა ტახტზე და ასეც მე თავისი ქალიშვილის გასხოვება გადაწყვიტა, რომ ამ ბიზანტიის იმპერატორის ასულს გაყოლოდა. შემდეგში გაჩნდა იდეა, რომ დახორწინებულიყო ამ ქრივზე, ეს გახლავთ ირინე დედოფალი, რომელიც 798 წლიდან 802 წლამდე მართავდა კონსტანტინოპოლს. და სხვა შორის ეგ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ქალი ბიზანტიაში გახდა იმპერატორი. აი გახსოვთ თქვენ, რომ ქვეყანას მართავდა პულხერია, დედოფალი პულხერია, მაგრამ მისი ხმარი თითქმის არ მონაწილეობდა და ქალწულების აღსმით იყო თანასული მარკიანე, არღებულობდა ქვეყნის მარკიანე, მაგრამ პულხერია დედოფალი არასდროს ანუ იმპერატორის წოდება არ ჰქონია, არც თეოდორას, რომელიც მართავდა ქვეყანას იუსტინიანეს დროს. ეს იყო პირველი, როცა ქალი გახდა იმპერატორი. აი ესეთ ეს არის, რომ დასავლეთში წერენ, რომ ანუ კარლოს დიდის ისტორიკოსები, აი ეს არის თქვენ იცით აინჰარდის ვიტა კაროლუმ მაგნორუმ კარლოს დიდის ცხოვრება და ასევე რაბანუს მაურუსი და სხვებიც, რომ ვინაიდან რომის ტახტი იყო თავისუფალი, ანუ ქალი არ ჩათვალეს იმპერატორად, ამიტომაც 800 წელს მან იკურთხა გვირგვინი და ის გახდა დასავლეთში ასე ვთქვათ იმპერატორი, ანუ გაჩნდა ორი იმპერატორი.
განსხვავდება ორი იმპერია, ასე ვთქვათ. და სხვა შორის ეს ეკლესია სიცეც იმოქმედა ამან, ანუ ერთი ეკლესიის წიაღში, ერთი ღმერთის წიაღში, ვთქვათ, ორი იმპერია, ცოტა თუ გაუგებარი მდგომარეობაც კი არის ამ იდეოლოგიის მიხედვით, მაგრამ ნახეთ, დასავლეთში სწორედ კარლოს დიდის დროს 811 წელს დაახლოებით აახენის კრებაზე კიდე ერთხელ ჩაეწერა ფილიოპე. ანუ თქვენ გასულ ჯერ კიდე 589 წელს ტოლედოში მიიღეს ეს ფილიოპე დასავლეთის ეკლესიის წარმომადგენლებმა. ფილიოპე, რომ ყველას გასაგებად უთხრათ, ნიშნავს დააძისაგან, ანუ ისაც კათოლიკურ ეკლესიაში ჩამატებულია წამში, რომ სულიწმინდა ისვა როგორც მამისაგან, ასევე ძისაგან. ჩვენ ვამბობთ სულიწმინდა ისვა მამისაგან, მამისათანა და ძისათანა აყვანისმებს. აი ესეც გაჩნდა ჩანაწერი. ამ კრებას ესწრებოდა პაპი ლეო მესამეც აახენში, მაგრამ უკან დაბრუნებულმა ვერ გაბეტა ჩაწერა. ანუ მე მას მინდა ვთქვა, რომ ეს ტრანსლაციო იმპერია კარლოსიდან ვიწყებთ ჩვენ, მაგრამ გაგრძელდა და განსაკუთრებით ხელი შეუწყო ამ პროცესს, კარლოსის ამ პროცესს ხელი შეუწყო ოტო პირველმა, რომელმა 962 წელს რომში იკურთხა გვირგვინი და ეს უსა ბრუნდება უკან აახენში, რომელსაც სეკონდა რომა ქვია უკვე, ასეთი ტიტულით მოიხსენიებენ კარლოსის მემკვიდრეები. აქ მან კარლოსის საფლავი გათხარა, კარლოსი ამოთხარეს საფლავიდან, მას ვირგვინები, წმინდანის წოდება და მთელი ეს დიდება მიანიჭეს, სხვათა შორის კარლოს დიდს, რომ ანუ ეს არის ლეგიტიმაცია, ასე ვთქვათ, არა ისტორიკოსი აკეთებს ამ პროცესს. აი ეს კარგად ჩანს რაბანუს მავრუსის წიგნში, თქვას ჩანს ალკუინის წერილში კარლოს დიდის აგმი, რომ აი ეს წერს ასეთ რამეს, რომ აქამდე სამი პიროვნება არის სამყაროს მწვერვალი. უპირველესია პეტრე მოციქულთა თავი, რომელსაც გადაეცა ძალაუფლება რომში, მეორე ვინც ატარებდა იმპერატორის ტიტულს და მიიღო საერო ხელისუფლება მეორე რომში, ანუ კონსტანტინე, და მესამე არის მეფის ღირსება, რომელიც შენ გადმოგცა ღმერთმა, როგორც ქრისტიანი ხალხის მეთაურს, სოფლიოს თავს და ევროპის მწვერვალს, სადაც ახალ ავგუსტუს, რომელიც მართველობს ახალ რომში, რომელიც არის აახენში, პირდაპირ არის ალკუინის წელში. სხვა შორის თქვენ იცით, რომ ეს არის ევროპის ერთიანობის საფუძველი, ამიტომაც არის აახენი პირველად ვიცხოვოდ ევროპის გაერთიანების ცენტრად, ხოლო ერთიანი ევროპის პირველი მარკაზე სწორედ კარლოს დიდი გამოიხატა და მას ევროპის მამასაც უწოდებენ, არა? ევროპის მამას. სხვადასხვა ჩვენ მქონდა პოდკასტი ერთ-ერთი ჩაწერილი ჩვენ წარე პოდკასტზე, კარლოს დიდი და ევროპის მამა, ზუსტად ეს აბსათაურით გვაქვს წარდგენილი და ზუსტად ამ თემაზე მაშინ იქ ვისაუბრეთ. ხო, ძალიან საინტერესო საკითხია ეს აახენი, თან თვითონ ქალაქი ძალიან პატარა ქალაქი არის, დღეს თითქმის არაფერი არ არის, ხო, მაგრამ ტურისტული თვალსაჩინო შეიძლება მიხვიდე და დაათვალიე, რომ კარლოსის სადაც იყო იქ ტახტი დგას და რაღაც შემორჩენილი ეს არის და ეს ფლიანობაში რეალურად კი თითქმის არაფერი არ არის, ანუ ისეთი განსაკუთრებული, ხო, და თან ხო აქ რა არის, აქ ორი კითხვა ჩდება. ერთი, ბიზანტიის იმპერია ამ შემთხვევაში, ანუ აღმოსავლეთ რომის იმპერია, როგორ აღიარა კარლოსის იმპერიობა ამ შემთხვევაში, იმპერატორობა რამდენად აღიარა, ეს იდეა თუ ის მიიჩნევდა, რომ მარტო თვითონ იყო იმპერატორი. და მეორე, კარლოსი არის როგორც ფრანკები, ანუ ფრანკები ამ შემთხვევაში განიხილებენ როგორც საფრანგეთს, ისე გერმანიის, გარკვეულწილად გერმანიის ნაწილი. და აი ამ შემთხვევაში როგორ ხდება მათ შორის აი ისტორიოგრაფიაში გადაწყვეტა ამისი, რომ გერმანული არის ეს თუ ფრანგული არის? ეს არის ისეც საინტერესო საკითხია. ეს ძალიან საინტერესო საკითხია, სხვა შორის ამის ლეგიტიმაციისათვის ძალიან მნიშვნელოვანია კარლოსის დამოკიდებობა სენდენის მონასტრისადმი, კარლოსის დამოკიდებობა ფულდისადმი, ამ რომელიც არის ცენტრი გერმანიისა და მეორე საფრანგეთის, მაგრამ აქ გერმანი და ფრანგები ბევრ ამაზე დაობენ, თქვენ იცით, რომ აი მაგალითად ინგლისურ ტექსში კარლოს ქვია შარლემან, ხომ? შარლემან. ფრანგულადაც ასე შარლემან, მაგრამ უნდა იყოს კარლზეგრეით, არა? კარლოს დიდი, ესეა ინგლისურად, არა? ამიტომაც ახლა ხშირად წერდნენ გერმანელებს აღარც გამოცემული 1921 წელს წიგნი კარდერ გროს ოდერ შარლემან, ან კარლოს დიდი თუ შარლემანი. ანუ ეს გაფრანგულება მისი სახელის ნიშნავს მისი ფრანგებისადმი მინიჭებას, ხომ? თუმცა
unda vtkat rom germanelebi itvlebian tavar memkudvet imto rom safto romis imperia ari germanelebis imperatori qavs kholod germanias ara safrangetsi aris mepe da inglisis aris mepe arasodes inglisis an safrangetsis mepe archasulo romshi gurgis sakurtkhod akha napoleon bonaparte var miigat polo periodis kho is uke is amiti romis papi adono tito chaiqana napoleon romis papi ogond kho safrangetsi chaiqana aris ხო, მაგრამ ნუ ის რომის გაგზელება სულს მასაც არა. სხვა შემთხვევა და იმპერატორია რა? ანუ გვიანჩდება. ანუ ანუ აი საერთოდ ეს განსაკუთრებული განვითარების ისტორია გერმანიის. ამას ძალიან იყერებდნენ მე-20 საუკუნის დამდეგს აი ეს შემდეგ ნაციონალისტები გერმანიისა, რომ მას აქვს განვითარების განსაკუთრებული ისტორია. ის არის იმპერია, ეს არის ანუ რომი დაეცა და რომის შემდეგ მოქმედები არან გერმანელები. თავარი ხალხი არის გერმანელები, მისი აზრით, რომ აი ეს ფრანკები გერმანელები არიან და ასევე გერმანიის არის მთელი ეს. ანუ თუ მოქმედ ხალხს ვილაპარაკებს შუა საუკუნეების ახალ ცივილიზაციას, ეს არიან გერმანელები. ხა ფრანკების განსაკუთრებული მნიშვნელობა ქონდა, იმიტომ რომ ფრანკები არიან იმ ბარბაროსულ სახელმწიფოებს შორის პირველი სახელმწიფო, რომელმაც ქრისტიანობა მიიღო პირდაპირ რომიდან და კათოლიკური სახით, ანუ მართლმადიდებლური სახით, მაშინდელი გაგებით, არა? იმიტომ რომ ისინი ვანდალებიც ოსგოთების, ვესგოთების ყველანი იყვნენ არიუზელები, ხო გახსოვთ არა? აი ხო იუსტინიანემ დაპყრობის შემდეგ მოხდა მათვე სარწმუნოების შეცვლა, ამიტომ ფრანკები არიან ძალიან მნიშვნელოვანი პირები ამ იმპერიას. ეხლა რა შეეხება კონსტანტინოპოლს, მას არასოდეს არ აღიარებია, რომ მეორე რომი გვერდით არსებობს, მისი აი მაგათაც იწერენ კიდევაც, რომ დაუშვებელი იყო რომაელი ან ბიზანტიელებისათვის, რომ თავიანთი დედოფალი გაეყოლებია ბარბაროსი კარლოსისათვის ცოლად, რომ მას ესენი ამას არ დაუშვებდნენ. და სხვაში პირველი შემთხვევაა ერთადერთი, როდესაც სწორედაც თო იმის აქვია ოტო მეორის ვაჟს გაყვა ცოლად თეოფანე, რომელიც გახლავთ ბიზანტიის იმპერატორის ასული, რომ მაინც მას პირდაპირ იმპერატორის ასული არ იყო, ის იყო ივანე ცისკოსის ძმისწული უნდა იყოს, ძმისწული უნდა იყოს და ის ჩადის და სხვა შეზე ქნის სხვათაშორის აი ანტიკურობას, ანუ პლატონი, არისტოტელეები ჩვენ ანუ ელინისტური კულტურა მას ჩააქვს, აი ეს მთელი ეს კულტურა მას ჩააქვს გერმანიაში, ის გამოდ გერმანელები ნაწყენებიც კი არიან თეოფანესაგან. ანუ ეს აი ისინი დაობენ იმაზეც კი, რომ გერმანელები და ფრანგები სიმღერა როლანზე, ფრანგული თუ გერმანული ეპოსია, გერმანელებსაც აქვს პრეტენზია მასზე, ხომ? ანუ ეს რასაკვირველია მათი სადავო საკითხია, თუმცა რომის საღვთო იმპერია ეს არის გერმანელი ერის. გერმანიის არის, იმპერატორი არის გერმანიაში და არ არის საფრანგეთში. თუმცა აი არის ასეთი გადმოცემა, რომ კარლოსმა თავისი სიგელები, ან ნიშნები, ინვესტიტურის ნიშნები სენდენის მონასტერს გაუგზავნა. იქაც სიმბოლიკაში აქ არის ბევრი რამ, ხომ? ისტორია იწერება მთელი ისტორიკოსის მთავარი მოვალეობა მაინც ეს არის, რომ აი წარსულის ან მეხსიერების პროექტის შექმნა, ხო? აი თუნდაც ეს ძალიან საინტერესო ტექსტებია რაბანოს მავრის წერილი და ალკვინის, როგორი ხდება კარლოს დიდის სახე, რომ როგორც აი ევროპის თავის, რომელიც არის გამაერთიანებელი მთელი ევროპის იდეის და მისი მემკვიდრეები არიან. პრინციპში სამეფო დინასტიაც ხო ესე იყო, კარლოსის მემკვიდრეები არიან კაპეტინგებამდე, იქაც და აქაც გერმანიაში. კაროლინგების დინასტია არის, ხო? ხოლო ისე უფრო ცნობილი არის, რომ 812 წელს უნდა ყოფილიყო აი ნიკიფორე გახსნათ, თქვენ იცით, რომ საზიდად დაამთავრა ის თავისი ცხოვრება დედოფალმა ირინემ, ის გადაასახლეს, ხომ? გადაასახლეს. შემდეგ ნიკიფორე იყო, ნიკიფორე და კიდე სამი მემკვიდრე მათი ძოლისველს აი გარდაიცვალა, მოკლეს ბრძოლისველზე და 812 წელს აი პირველად აი ახალმა დინასტიამ აღიარა, თუმცა ოფიციალურად აღიარება, როგორც ასეთი დასავლეთის იმპერატორს არ უწოდებენ, საერთოდ ბიზანტიელები, ანუ ეხლა რომაელები ძალიან საინტერესო როგორ მოიხსენიებენ სხვა ქვეყნის მართველებს, ხომ? ისინი იმპერატორს არავის არ უწოდებენ, შეიძლება უწოდონ მეფე ან მეგობარი, აი ქართველებს მაგალითად ძირითად არხუნტებად მოგიხსენიებენ, ხომ?
deșa da fundată locuințe, cartul ne peps. Anu, mat an anșeba umțrosit ma megobari da se șemde că isat. Ez is gardzeleba, kho gartsot Romis megobari kveqnebi viqavi da Bizantiaši sigve gardzeleba mat. Megobari da makavshiri statusi visats konda igipo da. Printsipshi ertad-erti vizet sheileba itkvas ro miqo periodi rotsa tanasorat metnaklebat ganikhilavdan iqo sasanuri Irani, kho aghmosavlet Romis imperiisatvis rotsa zmas utanabredden khome, mains sasanuri Irani სასანური იდანთან ჩვენ გვახ ასეთ განოცემ თქვენ გახსოვთ მავრიკიუსის ხანაში და ხოსრო მეორე ხანაში რომ ლამისა დაე მავრიკიუსის სიკვდილის შემდეგ ხოსრო მოდის სალაშქროთ რომ ფიცი დადეს ერთმანეთთან რომ შვილებს გაზდიდნენ ხომ ასეა და აი მავრიკიუსის თვითონ ერთი შვილი ცოცხალი გადარჩა და ხოსრო მოდის ამიტომ აიღებს იერუსალიმსაც იერუსალიმსაც და თელ ლაშქრობებია კი რა საკურელია ყველაზე მეტი სხვა შეიძლება ეგ ბოლო დღეებშიც კი ჩანს კონსტანტინოპოლის დანგრევისას თუ გახსოვთ იქ ira osmanetis taktsis mekudero qavt imashi anu aghmosavletsan mes damokidova chas taktsis mekudero valis imashi konstantinopolshi da tezdebi ar gaqidia mas ar gasseben artso chemtkhovashi prom matvis es tsminda ambavo tsulidenen tsuntsa is sva sibtse iqo upro utsxo iqo etsa sva iqo is ese ki is aris utsxo da chven vart sva თავისი ბიზანტიის უჩვენათ ერთი სხვა არის შეიძლება იყოს კათოლიკე გახდე აი სხვა შეიძლება მე-11 საუკუნეში ყალიბდება ეს პახს რომანა და პახს ორთოდოქსი ანუ სიმწე რომის სიმწე ანუ დასავლეთი კათოლიკური სიმწე და აღმოსავლეთი ბიზანტიის ეს მაინც საბოლოო ჯანში გაყოფა ამ იმპერიის ორი იმპერიის ხდება ამ პერიოდში გერმანია არის მუდმივი მემკვიდრე თქვენ გახსოვთ რომ შემდეგში მე-16 საუკუნეში ძალიან გერმანელები ხომ ჰაბსბურგების დინასტია სხვა შეიძლება ყველა სიმბოლიკა რომელიც კონსტანტინოპოლში იყო გადაიტანეს გერმანელებმა ანუ ამ ჰაბსბურგებმა გადაიტანეს შემდეგში მათგან კი გადაერწეს რუსებმა სხვათა შორის მაგრამ აქ იყო სხვა შეიძლება ეს სიმბოლიკა გადავიდა ყველა ევროპულ სახელმწიფოს არა არწივი ორთავიანი თუ ერთავიანი არწივები სწორედ კონსტანტინოპოლიდან გადადის შემდეგ ყველა ამ ქვეყანაში მართველობის დროს ასე რომ ისე პრინციპში აი ესეთი პატარა სხვა რომებიც არსებობდა რა იქ სადაც ცენტრი თუ გაჩნდებოდა აი ყველას ეს წარმოდგენა ჰქონდათ რომ ანუ შუა საუკუნეებში აი ჩვენ ხო ლაპარაკობთ რომ შუა საუკუნეები არის ასე წარმოუდგენელი რა რომ ნაციონალური სახელმწიფო არა შუა საუკუნეების ნაციონალიზმი განსხვავდება იქ არ არის პატრია პუგნა სამშობლოსათვის ბრძოლა იქ არის ბრძოლა მეფისათვის და სარწმუნოებისათვის მეფისათვის მეფე არის გამომხატველი ასე ვთქვათ ერთიანობის ამ ხალხის მეფე შემდეგ მოდის სარწმუნება ენა თქვა და სამართალი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ანუ ყოფითი სამართალი ჩვეულებრივი სამართალი აი ქართულ სინამდვილეშიც ხომ მაგალითად როდესაც აი მე-11 საუკუნეში როცა ქართველები წყვეტენ რაღაცნაირად კავშირს კონსტანტინოპოლთან და დამოუკიდებლობის ანუ საქართველოს შექმნა ხდება ხომ საქართველოს შექმნა ხდება იგია არათუ ბიზანტიურ ტიტულებზე ამბობს უარს ანუ ამ დროისათვის ეცემცირე წერს რომ საქართველო მოციქულთა გაქრისტიანებული არა აი საწერია რომო ტექსტებში აი გიორგი მთაწმინდელი ეუბნება ბერძნებსო თქვენ თავი მძიმე გონებია ჩვენ სულგე ჩვენებია ანუ ყველაფერი ანუ ტიტული მეფისაც იზდება ჩვენთან და თვითონ გელაცაც კი ახალი რომი თამარის დროს აი ივანე შავთელთან თქვენ გახსოვთ რომ ასე არის ახალო რომო შენზე თქვენს რომო არა ასე რომ ეს ამბები პრინციპში იმიტომ რომ ყველა ახალი სახელმწიფო ჩამოყალიბებას იწყებს მთელი ამ სივცით ან მე ვფიქრობ იმასაც კი რომ ეს ერთიანი კავკასიის იდეა სწორედ ამ პერიოდში ჩნდება მთლიანობაში, რომ ქართული ხალხი ხდება ამ კავკასიის ხალხის ამხდელი. როგორც ანუ ქართული სახელმწიფო მაგათიეთ, ანუ ეს ბაგრატიონთან საგვარეულო, ის როგორც ბიზანტიელების სლავებს ახსდიან, არა თავის დროზე, ანუ მათი გამხდელია. ანუ ეს ძალიან საინტერესო ისტორიული ნაწილი ასეთი თეორიული სახით მისი განხილვა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ხომ აი თვითონ აი კონსტანტინოპოლის დაცემის შემდეგაც აი პრეტენზია ისევ იმპერიის აქვს ოსმალებს აი ამაზე ახლა უნდა მეკითხა როგორ არის გამოხატული რომის იდეა ისლამურ სამყაროში და თუ ჰქონდათ მათ პრეტენზია იგივე ამ შემთხვევაში ისეთივე როგორიც ჰქონდა ევროპულ სამყაროს რომის მემკვიდრეობაზე
არა, ისე მათ აქვს მარადულად რომის ალტერნატივაზე. სხვა შორეს, ყველა რომი მეორე რომის ალტერნატივაა თან პარალელურად თუ დააკვირდებით, რომ არსებობს წარმართული რომი და კონსტანტინოპოლი ორი ალტერნატივა და გარკვეული ხანი დაპირისპირება ახსოვს, არის ხო ეს დოაკრები და შემდეგ თეოდორი ხები და ასე შემდეგ, ხომ? ასევე თქვა აქეთ ბიზანტია და იქეთ კიდე გერმანელი რომის, ანუ ალტერნატივა მუდმივად არსებობს. და საერთოდ ეს აღმოსავლეთ და დასავლეთის ალტერნატივა არის თქვა, აი ამიტომ ვთქვი რომ როცა გავაგრძელე რომ ბიზნეს სასანიების მემკვიდრეობა ოსმალებში, იმიტომ აი ეს არის ირანი და საბერძნეთი, არა? ან ოსმალეთი და რომი, ან ის რა ქვია, ბიზანტია, ხომ? ესეთი დაპირისპირება არსებობს. ან კიდევ მეორე არის შიდა დაპირისპირების ფორმა, რომის ალტერნატივა არის თან ბიზანტიის, რომის და ანტიკურობის ალტერნატივა, ანუ დასავლურის არის ტროა. ტროა. აა, იმიტომ რომ ესე იგი გახსოვთ ხე რომ ტროას ომი და დაპირისპირება. იმიტომაც არის რომ როდესაც თურქები აიღებენ კონსტანტინოპოლს, კრიტობულოსი, სხვაში ბერტენ ისტორიკოსი წერს რომ ეს თურქებმა კი არ აიღეს, არამედ ტროელებმა დაებრუნეს ის რაც ბერძნებმა წაართვეს ამ დროზე. ასე წერს. და სხვა თვითონაც მეშმედ მეორე სანამ კონსტანტინოპოლს აიღებდა, ერთი წლით ადრე ტროაში მოგზაურობს. შემოდის და ამ იდეას ახორციელებს, ასე ვთქვა, და იგი თქვენ გავსოთ რომ ყველაფერს ინარჩუნებს ხელისუფლების ხელში ასაღებად და ინარჩუნებს პირდაპირ ამ იმას, რა ქვია, ეკლესიასაც კი, რომელსაც თვითონ იქვემდებარებს. აი აქ არის ერთ-ერთი უმძიმესი მდგომარეობა, რომელსაც ყოველთვის ვიმეორებ, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის დღევანდელი დღეობისთვის ძალიან გასაგებია, როგორ არ შეიძლება შიდა დაპირისპირებას არ შეიძლება მოყვეს. გახსოვთ ხე რომ ფერარა ფლორენციის კრების შემდეგ კათოლიციზმის შეუერთდნენ, ასე ვთქვათ, ბიზანტიელები, ანუ იოსებმა პატრიარქმა ხელი მოაწერა იმპერატორმა ხელი, მაგრამ არ მოაწერა ხელი მარკუს ეფესელმა, მიტროპოლიტმა ეფესის, და არ მოაწერა კიდევ გიორგი ტრაპსონ და გიორგი იყო ესეთი ბერი და მოაწერა ხელი ბესარიონიკეებმა. მაგრამ აი ამის შემდეგ გიორგი, როცა დაბრუნდა უკან ფერარადან იმპერატორი იოანე მეშვიდე, იგი მასუს ისო დაუბრუნდეს უკან, იმიტომ რომ ისიც ჩავიდა რა იმისთვის რომ სარწმუნება შეეცვალა, ამეთ მოკავშირეებს ეძებდა თურქების წინააღმდეგ საბრძოლოდ. და სთხოვა თვითონ მარკუს ეფესელსაც, ყველა სთხოვა რომ თვითონ გავხსარებდნენ პატრიარქი და იოსები გარდაიცვალა. აი ეს გიორგი იქ ყოფი ბერი, რომელიც ფერარა ფლორენციის კრებაზე იყო, ყოველდღე წერილებს აგზავნეს, ასე რომ ვთქვათ, რომ აი იმპერატორმა გაყიდა ქვეყანა და ის იმ იმპერატორთან, რომელიც ხელი ჩამოართვა კათოლიკეებს, იმასთან არ ვერ იქნება პატრიარქი. და შემდეგ ეს ადამიანი პატრიარქი ხდება კონსტანტინოპოლისა, მას ინვესტიტურას გადაცემს მეხმედ მეორე. აი ესეთი ასაზარელი ფაქტია ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, ეს ამბავი. ასე რომ ეს რომი მარადულად ზრდება, მაგრამ რომის ყველა ძირ ხანძრული გაგრძელება მაინც არის გერმანიაში, ჰაუსბურგების დინასტიაში. აი მე პირადად სიმართლე გითხრა, თვითონ ლეოპოლდ ფონ რანკეს აი ისტორიას, მე-16 საუკუნის ისტორიასაც, კათოლიკური ეკლესიის ერთიანობის ისტორიას, გერმანიის ისტორიას მიიჩნევს, ანუ მთელი შუა საუკუნეების ამ ისტორიას გერმანიისაც მიიჩნევს და ტერმინი ჩნდება, თქვენ გახსოვთ უფრო ადრე, გერმანელი ერის რომის საღვთო იმპერია. გერმანელი ერის რომის საღვთო იმპერია და დოიჩ ნაციონ. კი, სხვა შორის საფრანგეთის არის ასეთი. კი, აი მაგალითად კრეტიენ დე ტრუაში, აი კლიშესი არის რომ აი არტურისანი ეს მიცმული რომანია, ესეც ერთ-ერთი, იქ წერია რომ იმპერია მონაცვლეობდა რომიდან საფრანგეთში. ხომ, ასეთი რამ წერია. ასეთი არის ინგლისში, მაგალითად მეცხრე საუკუნის ეპისკოპოსი რიჩარდ დე ბური, ედვარდ მეორის ლორდ კანცლერი, თავის წიგნში აი ფილო ბიბლიონ მე მგონი წერს რომ იმპერიის გადატანის მონახაზს რომ ათენი, რომი, პარიზი და მერე ინგლისი და ლონდონი გესმით, ანუ ასეთი, ესე იგი ყველას წარმოედგინა რომ თვის თავს ნაციონალურ დამოუკიდებელ სახელმწიფოს ჩაწვდა, ეს იყო რომი და რომის იმპერატორი, ასე რომ ეს იდეა არსებობდა. ეს როგორც გითხარით კიდევაც, რომ მე მგონია რომ ქართულ სინამდვილეში
სწორედ ასე იყო აი აბდულ მესიანში ხომ ახალ რომოში ასე თქვის რომო უფროს იქნეს ყოფდა ყოველთა ნატრი ელაცა თითმას გელაცა სადრომ დაგძალონ წმინდა ცხოვთან ვიცი თქვენ რომ საფლავები არის ნიშანი ხათ აი რაღაცა ნაციური მისი მეხსიერების ადგილი და ასე იქნება ხო წარმოჩინდა ერთ საკითხი ლათინებისა და ბერძნების დაპირისპირება ერთმანეთთან, ხო, რომელიც ძალიან ძაფრი არის მე-11-ეს, ან დიდი სქიზმიდან დაწყებული, განსაკუთრებით ძაფრდება მეოთხე ჯვაროსნული ომის პერიოდში და იმის მერე აი მიაღწევს პიკს მათ შორის ეს განსაკუთრებული სიძულვილი. აი საიდან არის ამის ფესვები, საიდან იღებს საფუძველს ლათინებისა და ბერძნების ამგვარი დაპირისპირება და რამდენად იმოქმედა პრინციპში ამან ამ ორი იმპერიის იდეაზე? მე მგონია რომ სწორედ აი ორი იმპერიის შექმნის შედეგად არის სწორედ ეს, ამიტომ თქვი მე თუ გახსო თუ გავხსენებ, აი როდესაც კარლოს დიდი გვირგვინს იკურთხებს ხომ და გახდება რომის იმპერატორი, აი მას შემდეგ ფილიოკეს კიდე ერთხელ ღიად გაემეორებენ აახენის კრებაზე, ანუ ჩაწერენ პირდაპირ, თუმცა ვერ ბედავენ. პირველად მე მგონი 1014 წელს იგალობენ სხვა მაღლად ფილიოკე, მაგრამ ეს განხეთქება ორი იმპერია რო ხდება, ეკლესიაც იყოფა ორად, ასე კი, ანუ ორი იმპერია რო ხდება, აი ეს პროცესი ასე არის და მაგრამ განსაკუთრებული მაინც იყო ამ დაპირისპირების თავი ჯაროსანთაობები იყო. პირველი ომიდან დაწყებული სხვათა შორის პირველსავე კრებაზე ჩამოსვენ. პირველსავე ომში ჩამოსვენ ალექსი კომნენოსი, როგორ ხვდება მათ და როგორ მიდიან ისინი და ანუ არც ერთ პირობას არ შეასრულებენ ლათინები, ხომ? ანუ ის მიწები, რომელსაც ისინი აღმოსავლეთში აიღებენ, უნდა დაუქვემდებარონ რომის იმპერატორის გვირგვინს, ანუ ბიზანტიის იმპერატორის გვირგვინს. რასაც ისინი ამას არ აკეთებენ და შემდეგში მეოთხე ბოლო მოუღო მეოთხე ჯვაროსნულ ლაშქრობას მათ აიღეს კონსტანტინოპოლი, თუმცა მას შემდეგ 1274 წელს ლიონის მეორე სოფლიო საეკლესიო კრებაზე რომის პაიგივებმა რა ქვია იგივე აი ვინც უკან დაიბრუნა პირველმა პალეოლოგმა, ვინც უკან დაიბრუნა კონსტანტინოპოლი, მან ხელი მოაწერა რომის პაპთან უნიაზე. აი გრიგორ ბეკი იყო პალეოლოგოსა, ხო? დიაპაკი, პერო რომის პაპთან მოაწერა ხელი. კი. ასე რომ აი ეს პროცესი ჩვენ უნდა დაუკვირდეთ ამას, ჩვენ ვამბობთ ამ განხეთქილების და მაგრამ აი შუალედური პერიოდები არ ახსოვს ადამიანებს და თან ისიც უნდა გავიგოთ რომ მე-11 საუკუნეში როცა სქიზმა მოხდა, ანუ როცა ერთმანეთი შეაჩვენეს კარდინალმა გუმბერტმა და აქ პატრიარქმა კონსტანტინოპოლისა, რა აქ ამის განხეთქილება არ მომხდარა, იმიტომ რომ ეს დიდხანს გაგრძელდა კიდევ პროცესი. ერთი ინფორმაცია რამდენ ხანში ჩავიდოდა რომ რაღაც ქვეყნებში ხომ ასე როგორ დაალაგდებოდა ეს ტექსტები, ისე მარტივი არ იყო, ამიტომ ეს გასარკვევი ფორმა, ანუ კერულიაროსის დროს ეს ისინი უბრალოდ თვითონ კერულიაროსი არის ერთადერთი და მეორე ლიხუდოსი ორი პატრიარქია კონსტანტინოპოლში, თუმცა წითელი წაღები ჩაიცვეს და პრეტენზია გაუჩნდათ გატოლებოდნენ იმპერატორებს, თორემ თან ჩემი პატრიარქები ყველანი იმპერატორებს ემორჩილებოდნენ გასულთან და რომ ასე იდეაში ესეც ხო იყო რომის იმპერიის იდეაში, ესეც იყო რომ იმპერატორი უნდა ყოფილიყო სათავეში ყველაფრისა და პატრიარქს თავისი, ანუ რელიგიას და იმას ჰქონდა თავისი ადგილი ორივეს და აი ეს პრინციპში არ ღვევს იმ მთლიანობაში იმ რომის იდეასაც, ხო? კი, რასაც ეკლესია იდეას ხარ აღმოსავლეთში, ახლა მაგალითად იცი თქვენ რომ ეს არის ბიზანტიური ჰარმონია, რო სიმფონია, რაც თქვენ ახლა ამ თუ შეგძანეთ კონსტანტინის დროს, იუსტინიანეს დროს მიღებული, რომ პატრიარქი როგორც სულიერი მამა ზრუნავს იმპერატორზე, იმპერატორი როგორც საერო ხელისუფალი საერო პირზე ზრუნავს პატრიარქს, ამიტომ მათ შორის არსებობს სიმფონია თუ ჰარმონია. იქ კი დასავლეთში მაინც გაჩნდა ანასტასიუსს გაგზავნილ წერილში გელასის, პაპი გელასის, რომ ორი მახვილის თეორიაში, ხო, სასულიერო ხელისუფლება მაღლა დგას. ამან გამოიწვია მთელი ის დაპირისპირება, შემდეგშიაც გერმანიაში ხდება რომის პაპისადმი და სიძულვილი მისადმი, ანუ იქაც არის ის დაპირისპირება, არა მხოლოდ აქეთ კედარი, იქაც არის ის დაპირისპირება
Imași Germania și Heinrich Meotre, englezii Henry Meore Plantagenet, Filip Lamaziara, Holandia Eclesia s-a avisat că se acade pe metna, că bat am tânăt ce uzliat, o să-mi faci maciori, dar pe isul Bahdeba. Cum? Ogul Dawiti da acrui sub Mrs. Greba, ce întananu, es etiani procesi, am soplu istoric, ca în toare pisa. Antum, Daniel Nisulovania, e sa, e trebuie să fie nahadasuit, vom, ca mi tare biste urului porma, ჩვენ ისტორიას ეს აკლია სწორედ კონცეპტუალური გაგება არა პროცესის განვითარებისა და ასაც ფიქრობ რომ ამიტომაც არის რომ სამწუხაროდ ჩვენთან ხომ ყველა წელს ისტორიის სახელმწიფოს არა ნახეთ ყველა ვისაც აქვს საქართველოს ისტორია დაწერილი ყველა წელს საქართველოს ისტორიის სახელმწიფოს ხომ ასე ქვია სახელმწიფო არის ისა დადგენილია იმის დაწერა ანუ კონცეპტუალური ისტორია ნაკლებად გვახდა, ჩვენ მას ველოდები მეპირადად ახალი დროის აი თქვენი თაობის, ახალი დროის ადამიანების საგარდო. თუმცა ახალი დროის ადამიანი ახალი ისტორიას გააკეთებს ხომ ასე, ამიტომ ისტორია მაინც პოლიტიკური ნარატივია და დროის ნარატივია. ამიტომ ეგ ძალიან მნიშვნელოვანი არის. ასე რომ და სხვა შეიძლება ყველაზე დიდი ხანძმი ფორმა, ეს ყველაფერი არის რაც ჩვენ თქვით რომ აი ბიზანტიაშიც, მასი თვითონ გერმანიაშიც და იქამდე კალოზიდიკი ცდილობს, ხომ? რაღაცა ნათესაური მემკვიდრეობით მიიღოს, თავისთავად წარმოადგინოს რაღაც რომის ოჯახიდან წარმოშობით. და იგივე ხდება, ვთქვათ, აი მასი საერთოდ განსაკუთრებით ეს პრეტენზია, რომელსაც გამოაცხადებს, შემდეგში კონსტანტინოპოლის დაცემის შემდეგ, გასაკვირველია ოსმალები აცხადებენ, რომ საერთოდ რომ აი ისა რომის ასულთნო თუნდაც, ხომ? რომის გაგზელება იყო მათ ასე წარმოედგინათ არა ამ თურქ სულთნებსაც ხო ანუ რომის იდეა არსებობს აღმოსავლეთშიც იქაც ხო პრინციპი სიმცი არის ერთღმერთიანი ანუ საერთოდ შუა საუკუნეები არის ხო მონოთეისტური რელიგიის ქვეყანა ერთ და ასეთი არის თვითონ აქ აღმოსავლეთში ისლამური სიმცი ოღონდ არა ოღონდ ისლამური სიმცი იყარი ერთღმერთი თუმცა აი პოტორენის სამსულხანაში ანუ იქ იცვლება ერთი რამ ყველანი ბრუნდება აიან აბრაამის წიაღში დაბრუნება ხდება. ანუ სამივე რელიგია ერთიანდება, ანუ ისლამი, იუდაიზმი და ქრისტიანობა. ანუ სამივე აბრაამის რელიგია, აბრაამისტური რელიგია და თქვათ ისინი შეიძლება იყოს წარმოდგენილი დოგმის გარეშე, ანუ ღმერთი, რომელიც ყველა სამყაროს შემოქმედია. და ეს ყველა დიდი პრეტენზია მაინც უნდა ითქვას, რომ ვისაც ჰქონდა იყო რუსეთი, რომისა ასე ცნობილი თეორია. ეს უნდა მეკითხა ახლა, საიდან მოდის რუსეთის კაი დაკავშირება რომის იდეასთან და რა პრეტენზია გაუჩნდათ და როდიდან? პრეტენზია გაუჩნდათ არც მეტი არც ნაკლები რუსებს გაუჩნდათ იმ დროიდან როდესაც კონსტანტინოპოლი დაეცა. ხომ იქამდე კონსტანტინოპოლში ძალგრადაც მოიხსენიებენ, არა? ხომ და ისინი ფიქრობენ 1453 წელს კონსტანტინოპოლში დაესა სხვა ქრისტიანული სახელმწიფო არ არსებობდა გარდა კონსტანტინ მართლმადიდებლური უფრო სწორად და იქ წერია კიდევ რომ გარდა მითიური ქართული სახელმწიფოსა და საქართველოს მასში დაყრობილი არ იყო 1453 წელს და არ გაყოფილი ხომ უბრალოდ მათ ამიტომაც არის რომ მე მგონია რომ რუსები ყველანაირად ცდილობენ ჩვენთან ეს რაღაცა ბიზანტიური მემკვიდრეობის შესწავლას ხელი შეუშალონ და ჩვენთან არ იყოს ეს მთავარი იდეა და ბევრი უთხოვდა კიდევაც ამას ხელს სხვათა შორის ამიტომ რუსები ფიქრობენ რომ არ არის ესე იგი ამიტომ საერთოდ კონსტანტინოპოლი გარდა იმისა რომ რომია ერთი ღმერთობით მახასიათებელი არის ქრისტიანული რომი ან ბასილონთან ორთოდოქსია ასე წოდება შეიძლება ასე წოდება თქონდა ბიზანტიის იმპერატორს ანუ ორთოდოქსიის ის არის იმპერატორი აი ეგ სხვათა შორის მას თეოდორეს ლასკარის მიწერა ათენის ეპისკოპოსმა რომ აი მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობის შემდეგ როცა დაეცა კონსტანტინოპოლი ის წერილს უგზავნის ნიკეის იმპერატორს თეოდორე ლასკარის და წერს რომ ჩვენ უნდა გავხდეთ ნაციონალური სახელმწიფო ბერძნული სახელმწიფო უნდა გავხდეთ ჩვენ
წეს, რომ ამიტომ მათ სულ ხოდა ხოდ არის იმპერია, არის რომის იმპერია და არის ქრისტიანული რომი. სხვანაირად ბიზანტიას არ სულს გააქცევოს თავისი არსებობა. აი, იგი ვერ განსხოვდა ნაციონალურ სხეულში. აი, ვერ განსხოვდა. იგი იყო მეგონი ერთ-ერთი მის დაღუპვის მიზეზი ცეგარი, მაგრამ იგი ამ სხეულში ვერაფრით განსხოვდა. ამიტომ რუსეთი აცხადებს, რომ ის არის რუსეთი მემკვიდრე. ეს არის გასულ ფილოფეის თეორია, მესამე რომის თეორია. ხო, ასეთი იყო გარდა ფილოფეისა ძალიან ცნობილია, რომ მესამე რომის არის ნესტორის სკანდერის მოთხრობა სარგადის დაარსების და დამხობაზე, ხო? ან მოთხრობა ქმნება ვლადიმერ მთავარზე, პატრიარქ ნიკონის ილუსტრირებული მატიანე, ხო? აი ეს ივანე პერესვეტოვის თხზულებები, თხზულება მეფე კონსტანტინეზე, თხზულება მოჰამედ სულთანზე და სხვა და სხვა. ეს ფსკოვის ელიაზარის მონასტრის ეს ბერი ფილოფეი მოსკოვის დიდი მთავარი ვასილი მესამე წერდა, ხო? ხო, ვასილი ივანის წერს, ხო, მესამე ვასილი მესამე. წელში ესეთი თეორია შეესავაზა, ხო, გახსოვს? ახრანი იმიმაი ბლაგიჩესივიცა там ხო ესე იგი დაუსულაც რომ ნუ დაიცავი რომ ეს წერია რომ ასეთი რამ რომ что два рома пали а третий стоит а четвёртого не бивац ხო მეოთხე არ იქნებაო ესეთი ორი რომი დაეცა მესამე არის და მეოთხე არ იქნება ხო ანუ ეს ეტერნა რომა მარადული რომის ესეთი იდეა გაშა გარდა ამისა რომ ერთი რამეც არის თქვენ გახსოვთ რომ უკანასელ იმპერატორს დარჩა ორი ძმა დიმიტრი და თომა და ეს თომას ქალიშვილი შემდეგ ზოია პალეოლოგი გათხოვდა ბიზანტი აი ვასილის ვაზე ივანეზე ხო და ამ ქორწინებიდან კიდე მემკვიდრეობა მიიღეს პალეოლოგებისაგან თუმცა ის ქალი იქამდე გათხოვილი იყო კათოლიკეზე რომში გაცილდა მას და შემდეგში გაათხოვეს რომში იმაში მოსკოვში თუმცა მისი ქალიშვილი შეიძლება პოლონეთის კათოლიკე აი იაკობინების დინასტიაში გადადის. ასე რომ ასეთი ეს უბრალოდ ლეგიტიმაციის ფორმა, მაგრამ მათ ერთი ლეგიტიმაციის ფორმა გამოიყენეს კიდევაც. თუ გახსოვთ თქვენ ბასილი აი ეს ბულგარეთელი ბასილი დიდის და ანა იყო გათხოვილი ვლადიმირზე, ვლადიმირ მონომახზე. ხომ? და იქ არის რომ მას მონომახის კი, პირველ შემთხვევაში იყო, როცა უშუალოდ იმპერატორის და ან ქალიშვილი გათხოვდა. პირველი შემთხვევაში, იმპერატორის ასული იყო სულაც, მაგრამ იმპერატორი არ იყო ანდოს მამამისი, უკვე მკვდარი იყო, იმპერატორის და იყო, რომელიც გათხოვდა იმაში უცხო ქვეყანაში. ბიზანტიის იმპერატორებს ქალიშვილებს განსაკუთრებული ძიმემდგომარეობა ჰქონდათ, ხომ? მათი გათხოვება იქ უფრო დაბალი რანგის მოხელეზე არ ხდებოდა თავის ქვეყანაში, ხოლო გარეთ გათხოვება კიდე არ უნდოდათ, იმიტომ რომ ქალს მემკვიდრეობა შეიძლება გადაეტანა რა, სხვა თავისი ქვეყნის მემკვიდრეობა შეიძლება გადაეტანა, ანუ ტახტის მემკვიდრეობა. ეს სხვა შეიძლება. თან თავსაც არ უყადრებდნენ ეს სხვას. არა, არც ეს შემთხვევაში ხომ გითხარით, აი ქართველებს უარხონტებს უწოდებენ. ერთადერთი არის გიორგი მეორეს, აი აფხაზთა მეფეს ექსუსიასტეს წოდება, აქ ცოტა მაღალია, მაგრამ სომხებთან აქვს ხალხში ამოდებს ქვია მეფე და ძმა, აი გასაუთი იუანეთში მისყოსი და სომხები იყო ჩავიდა იქ და ერთი პარტიიდანაც ეზიარდნენ, მაგრამ სხვა შემთხვევაში, მაგრამ სომხეთი თვითონ დაპყრობილი ხონდათ, გაუქმებული ხონდათ სულ სამეფოები, ხო? ქართული სახელმწიფო იმძობა, ანუ აი ეს თუნდაც აი ბასილი ბულგარს ხვეტელთან ბასილი ზახსაპირთან, როგორც წოდებენ, დიდი ბრძოლა გამართეს ქართველებმა, ხო? ასე რომ ეს რუსული თეორია ორი არწივი, ორთავიანი არწივი და ასე. აი ჩვენ ისედაც ბიზანტიურ სივრცეში, აი ნახეთ თუ დააკვირდეთ, კარგად გამოიხატება სიმბოლოებში. ეს არის ორთავიანი არწივი, ყველამ გადაიტანა ყველა სწავლმა სახელმწიფომ, ჩვენ არ გადაგვიტანია. ან ის სადაც ბიზანტიური გავლენა, თავალი ეკლესია ყველგან არის აია სოფია. აი ნახეთ ტრაბზონში, ხო აია სოფია თავალი. აი მაშინ კიევის აია სოფია, ხომ? სოფიაში ამ ტირნოვოში სერბეთში ماشي ანუ ყველგან არის ანუ ნოვგოროდში ანუ ყველგან არის აია სოფია იქ სადაც ბიზანტიური გავლენა არის მაგრამ რუსებს კიდე მეორე თეორია ჰქონდათ რომ ისინი არ მიიჩნევენ თავს ასე ვთქვათ ბიზანტიური რომის მემკვიდრედ არამედ პეტრე პირველი ხო ხელს აწერდა რიმსკი იმპერატორ ის ფიქრობდა რომ
ის არის აი ოქტავიანეს რომის გამწელებელი, რომელიც ძმაც გამოიცა კალინინგრადის დღეს რა ქვია, კენიგსბერგში. და მე ქადმოდის რომ იმაში, მე ქნის აი იმისი რა ქვია, რიურიკების დინასტიას, ვიქიდან რომ ჩამოდის. და მისი მემკვიდრეა პეტრე პირველი. და დაკვირდით, პეტრე პირველი თავის ქალაქს ქნის პეტრესა და პავლეს ციხეს იმაგვეზე, პეტრეს და პავლეს და თვითონ თავისი დაბადების დღეს, ხო, ისაკის ტაძარია მთავარი ტაძარი, ანუ მისი ანგელოზის დღეს სახელი უწოდა. ანუ ის აგრძელებს რომს და ამბობს, რომ არავითარ შემთხვევაში ქრისტიანული რომი, არამედ აი ის ძველი რომი და მისი მემკვიდრე. ანუ რუსებს ეს თეორიაც ჰქონდათ, იმიტომ აი ან საინტერესოა ფაიჯესის წიგნი, ხო, აი ნატაშას ცეკვა. აი საერთოდ რუსული ისტორია რუსებმა ეს ამ რავიცი თავინჩეს აბედნიეროთ ალბათ, მაგრამ ბევრი კონცეპტუალური ისტორია ბევრმა ადამიანმა ესე მთლიანად განიხილა, ხო, პოგუდინი, კრუჩევსკი, რავიც, პოკროვსკი და ასე შემდეგ. Ну, ამდენ შექმნეს აი ეს მრავალი თეორიები შექმნა, როგორი მემკვიდრეები არიან ისინი რომის. ჩვენ გვაქვს ესეთი კიდე ადრინდელ პერიოდში თუ გახსოვთ, რომ ცვლით ამ სივრცეში თავს, რომ მირიანი როცა ნათლობას მიიღებს, მე აგზავნის კონსტანტინესთან ელჩობას, რომელიც მას უგზავნის, ხომ? ჯვარს და უგზავნის თხუროსმო ჯვარსაც. პირველი კათალიკოსიც იქიდან მოვიდა ვახტანგის დროს. ანუ ეს სივრცეში დამოკიდებულა ჩვენ გვაქვს ასეთი თვითონ სინამდვილეში ამ სივრცეში ყოფნა, რომის სივრცეში. ან თუ გაიხსენებთ იოანე საბანიძესი იქ წერს პირდაპირ, რომ ჩვენ ამ ქვეყნის ყურეში ვართო, ანუ ბიზანტიის ყურეში ვართო, ანუ ამ რომის ყურეში მიიჩნევს თავის თავს, ან ადრიანეს რო უთვლია, რომ გავხსნი დარიალის კარებს, ანუ კავკასიის ირუში უცხო ხალხი ცხოვრობს, კაც იგი ველუს ისყრიან. ხო? აქეთ კი ვართ ამ სივრცეში, ანუ რასაც რომის სივრცე ქვია, მარადიული სივრცე ქვია. ამიტომ ეს იდეა ძალიან საინტერესო იდეაა, მე მგონი. ისტორიისათვის, როგორც არის მარადიული რომის იდეა და ამ იდეაში ყოფნა. სხვა შორის ეს დღემდე გრძელდება. აი ხო გითხარით, რომ ტრანსლაცია იმპერიი ხდება ინგლისშიც, გერმანიაში, საფრანგეთში, ანუ პრეტენზიები. აი პატარა ქალაქებს კი ქონიოდეს, როგორც კი არსებობდნენ, აი მილანოს ან რაღაც ეგეთი ქალაქებს, მაგრამ ასეთი არის, თქვათ, იქ სადაც ნაციონალური არქივი ვაშინგტონში, სადაც ინახება დამოუკიდებლობის დეკლარაცია, ის შენობა ძალიან გავს პანთეონის რომში, ავგუსტუსის დროს აშენებულს. და იქ ინახება დამოუკიდებლობის დეკლარაცია. ამიტომ აი ბოლო პერიოდში ეს რუსები შეიძლება წერენ აი დუგინები და ეს ხებიც, რომ აი ეს არის კიდე მეხუთე რომი თუ მეხუთე რომი და რაღაცა გაიყონ კიდევაც ამ სივრცეში. ანუ ყველა რომს სხვათაშორის ერთობიანობის მარკერი უნდა ქონდეს. აი როგორც კი წარმართული რომი, მე ქრისტიანული მართლმადიდებლური რომი, შემდეგ კათოლიკური რომი თუ დააკვირდებით იქეთკენ, ანუ გერმანიის რომი. ამიტომ რუსებს პრეტენზია ჰქონდათ ესეთი მართლმადიდებლობის მარკერი ყოფილიყო და ეს იდეა სულდად კიდევაც აი საბჭოთა კავშირში, ჯერ ხო სოციალისტური სახელმწიფო ჰქონდათ, მე ამის შემდეგ, ანუ მარკერი ერთიანი სოციალიზმი, ანუ მარქსიზმის გავრცელება, შემდეგ ჰქონდათ ეგეთი მცდელობა, რომ გაეკეთებინათ, თქვათ, რომ მართლმადიდებლობის, მაგრამ უბრალოდ რუსეთის სივრცეში იმდენი სხვა სახელმწიფოებია ისლამური, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიურად, ამას ვერ გააკეთებდნენ, მაგრამ იქ წერილებში წერდნენ, რომ აი შეიძლება ამერიკას ყავდეს, ქონდეს აი ატლანტიკური სივრცე, ხოლო დანარჩენი სივრცე მესამე რომის გავლენის ქვეშ უნდა იყოს ისე. ეს პოლიტიკური ტერმინი გახდა რაღაც პერიოდებში გამოყენების ისტორიის. კი, ისეთ ამერიკასთან დაკავშირებითაც არის ხომ ზოგჯერ ამაზე საუბარი, რომ ამერიკა არის რომის მემკვიდრე ამ შემთხვევაში. სიმბოლურადაც კი გამოიხატა, ხო, შემთხვევითი არ უნდა იყოს, მაგრამ არა, ის შენობა უცად გავს ვაშინგტონის ნაციონალურ არქივი, პანთეონის შენობა, სადაც დამოუკიდებლობის დეკლარაციები. სენატი ყავთ, და სენატორები. კონგრესი ყავთ, სენატორები, ხო, ამ შემთხვევაში და ესე მოიცათ ესეც რაღაც გამოიხატა ისტორიისა. ახლა იქ ამერიკის იდეოლოგიური ნაწილი სხვა არის, აი ჰასტინგსი არის ესეთი უილსონის ხანის ისტორიკოსი, ჰარვარდის უნივერსიტეტის, რომელსაც არ სურს ამერიკას, ან უილსონის დროს არ სურდა, რომ ყოფილიყო ამერიკა როგორც ბიზანტიური თანამეგობრობის მსგავსი ქვეყანა.
ara არის იმ თეორიას ქნია რომ ისინი არიან ანგლოსაქსების საუბავლები განსაკუთრებით დიდი ბრიტანეთის ისტორიის ნაწილის ნაწილს აღწერდა რომ რა გავლენა ჰქონდა მაგალითად ინგლისურ სამართალს მის მემკვიდრეებზე როგორც არის ამერიკაში ანუ ისტორია ყოველთვის თქვენი ცეცობის მეცნიერება რომელიც ძალიან ხშირად ღებულობს მონაწილეობას ან ლეგიტიმაციას უმეტესად ლეგიტიმაციის ფორმაში მაგრამ პოლიტიკური ნებებით არის ყოველთვის შეპყრობილი არსებობს პოლიტიკა არსებობს ისტორია არის ისტორია არის პოლიტიკა ხო, დღემდე აქტუალურია პრინციპში ეს იდეა. მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვეობისთვის შესაძლებელი არის, რომ ეს აღარ ჟღერდეს, ხო, ისე აზრიანად, ხო, ამ შემთხვევაში თითქოს ითქვის ადამიანი დღეს, რომ აი რაღაც დროს მესამე რომია და შემდეგ, მაგრამ ეს იდეოლოგიური პროპაგანდის ნაწილში ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს დღესაც ძალიან ბევრი ერის ისტორიაში. შესაბამისად, ამიტომ მინდოდა, რომ ეს თემა გაგვეხილა დღეს, გვესაუბრა რა არის მისი დასაბამი, საიდან მოდის ეს ყველა ფერი და დღემდე როგორ არის გავრცელებული და როგორ იყენებენ ამას ესა თუ ის ქვეყნები ან რა რასთან მიმართებაში ხდება მისი გამოყენება. იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა კონკრეტული ძალიან ისეთ კონკრეტული საკითხი, ეს არის თეორიული პრინციპში, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც მთელ ისტორიას გაზდევს ფაქტობრივად დაწყებული რომის იმპერიიდან თანამედროვეობამდე. ასე რომ შემი აზრით ჩვენი სმენელისთვის ეს იქნება ძალიან საინტერესო საკითხი, იმიტომ რომ ისინი ასეთ თემებსაც ელიან ხოლმე მწარე პოდკასტისგან. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის და პოდკასტი სტუმრობისთვის. იმედი მაქვს, რომ კიდევ გვეძვევით მწარე პოდკასტში. ამჯერად მე მინდა კონკრეტულად ბიზანტიის ისტორიაზე გქონდეს ერთი ძალიან კარგი ეპიზოდი. თუ რას ნიშნავდა ბიზანტიის იმპერია კონცეპტუალურად, როგორი სახელმწიფო იყო, მისი იმპერატორები ძირითადად ამ შემთხვევაში და რაღაცა ბიზანტია როგორც ასეთი ფენომენი, რო ავხსნათ თუ რას წარმოადგენს, საიდან მოდის ტერმინი და ასე შემდეგ, ყველაფრით აბსოლუტურად ეს იქნება ჩემი აზრით ძალიან საინტერესო ყველასთვის, ვინც ჩვენ პოდკასტს უსმენს. თანაც მე როგორც მედიევალისტი მე თვითონ მიხარია რომ ასეთ თემებზე გვაქვს საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ესეთ თემაა ხოლმე პოდკასტში, რომ ჩემი სფერო არ არის ზოგჯერ და უბრალოდ გარკვეულწილად ვცდილობ რომ მსმენელის ინტერესი დავაკმაყოფილო ხოლმე იქ, მაგრამ აი შუა საუკუნეებს როცა ეხება მე თვითონ მიყვარს ძირითადად ასეთ თემებზე ჩაწერა და ასე რომ ჩემთვის ძალიან სასიამოვნო მოსასმენი იყო. დიდი მადლობა ნიკა. უბრალოდ ერთი რამეც არის იცით, აი მაგალითად ევროკავშირი შექმნის დროს აი ამ მიცხებულობ მოწოდეს ერთ-ერთი არის ბორგოიტე პროფესორი რომელიც აი თუნდაც აი ეს რომ აი ევროპის სივრცის გაფართოებისათვის ხედავთ რომ როგორი დიდი ინტერესი გახდა რაც ევროკავშირი შეიქმნა მას შემდეგ ბიზანტიური და აღმოსავლეთ ევროპის სივრცესთან რომელიც არის ევროპა ხომ და ისტორიაც განსხვავებით დაეწერა აი მაგალითად ბორგოიტეს წიგნი სადღაც აკიტაზე მითხებს ახლა სქვია ეს არის ხო მას ქვია ქრისტიან იუდენ ან მუსლიმენ ინ ლიტერატურის შევრო ანუ შუა საუკუნეების ევროპის ისტორია დაწერა როგორც სამი სხვადასხვა ხალხის ისტორია როგორც გამაერთიანებელი. მაგრამ დღეს ევროკავშირში ეს ხალხი ყველა შედის, არა? აი ალბანეთიც უნდა შევიდეს და კიდე სხვა ქვეყნები. იქ წერია მაგათად აი როცა ლაპარაკობთ ევროპას, არის თუ არა ევროპა ესპანეთი, სადაც რომელიც იყო მავრიტანული, არა? სამხრეთი იტალია, რომელიც იყო ასევე მათი ან ქალაქები სადაც ხოლოდენ იუდეველები. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, აი ისტორიის წარსული როგორ შეიძლება დღეს გაცოცხლდეს ამ იდეისათვის და როგორ შეიძლება უფრო ახლობელი გახდეს ადამიანებისთვის ახალი იდეა თავისი წარსულის შემეცნებით. ეს ძალიან საინტერესოა. რაც შეეხება ბიზანტიას, მე ძალიან მინდოდა მე გავაკეთე კიდევ ამას წინათ ბიზანტიზმი და ბიზანტიური საბჭოთა კავშირში ბიზანტიური მემკვიდრე როგორ მეორდება და რომ საბჭოთა კავშირი ეს იყო გადაბრუნებული ბიზანტია. აი ეგ თემა საინტერესო იქნება ჩვენი პოდკასტისთვისაც განსაკუთრებით აი საქართველოში რა იგრძნობა, რა უკავშირდება ბიზანტიას, ან რატომ ვართ ჩვენ ბიზანტიური გავლენის სახელმწიფო. აი ეს იქნება ძალიან საინტერესო თემა ასევე ჩვენი ეპიზოდისათვის, იმიტომ რომ შეიძლება ხდება ხოლმე ამაზე არა და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩვენ აზროვნებას, იდეოლოგიას, რელიგიას და შემდეგ ყველაფერს ხსნის თითქმის. კი ბატონო, მადლობთ. კარგი, დაბა, მადლობა და დავემშვიდობები მსმენელებს. ნახვამდის. მადლობა.